განდეგილი ლეგენდა უძღვნი ოლღა ჭავჭავადისას სადაც დიდებულს მთასა მყინვარსა ორბნი არწივნი ვერ შეხებიან საწვიმა თოვლნი ყინულად ქმნილნი მზისგან აროდეს არათნებიან სად უდაბურსა მას მყუდროებას კაცთ ჟრიამული ვერ შესწვდენია სად მეუფება ჭექა ქუხილსა ყინულს და ქართა მხოლოდ შთენია უწინდელს დროში ღვთისა მოსავთა გამოუქვაბავთ მუნ მონასტერი და იმ ყინულში შეთხრილს ღვთის ტაძარს ბეთლემს უწოდებს დღესაცა ერი ფრიალოსაებრ ჩამოთლილი აქვს იმ წმინდან სადგურს ყინულის ღუდე და ზედ კარია გამოკვეთილი ვით კლდის ნაპრალზედ არწივის ბუდე ზღუდის ძირამდე რკინის რამ ჯაჭვი ზედახ კიდია თურმე იმ კარსა და თუ არ ჯაჭვით სხვაფრივ ვერ აქსით ვერ ძალუც ასულა ვერ არა კაც ოდესღაც ტაძარს იმ გაუქმებულს მეუდაბნოე შეჰკედლებია საიქიოსთვის ეს სააქაო დაუთმია და განშორებია მწუთი სოფელს სად ყოვლი ნიჭი მაცდურება სად თვით სიტურფე და სათნოება ეშმაკის მახედა ცდუნება განდეგილად ამ ყინულებში სულ მარტოდ აყუდებულა და გვამი მისი ცოდვილთ ფიქრთაგან იმ დღიდან აღარ შეძრწუნებულა განუდევნია გულიდან ყველა მსოფლიოს რახვა ფიქრი წადილი რათა წარუდგეს უფლისა მსჯავრსა სულით განწმენდილ და გამბანილი დღეთაღა მლოცვით გოდებით გვემით ხორცი სულისთვის უწამებია და ვით ჭურჭელი იგი წმედილი ცრემლით ურეცხავს უსოვლები დღეთაღამ სულთქმა და ღაღადება მოჰფენია კლდეს ყინულისასა და არ შემწყდარა მუნ ლოცვის ცრემლი ვითა ღელესა მასგლოვისასა განყენებული წუთი სოფლისგან აქ სული მისი აღყვავებულა და ხორციელი გულის თქმა ყველა დამარხულა და განსვენებულა არ იყო ხნიერ, მაგრამ ვით წმინდანს სულის სიმაღლე ზედ დასჩნეოდა, ზედ ეტყობოდა, რომ სული მისი სულ სხვა მსოფლიო შეხიზნებოდა. სახე გამხდარი კუშტი და მწრალი სიწმინდის მადლით დაშვენებოდა და მაღალ შუბლსა ნაოჭად შეგორს შარავანდედი გადახფენოდა. ლოცვი და მარხვით ხორცუ ზლურ ქმნილი გვამდა წმინდანსა იგი წამებულს მრავალგზით ტანჯულს და ტანჯვად ზედა ძლევით მოსილსა და გამდიდებულს ერთხელ საღამოს ლოცვით დაღლილი გადმომდგარიყო ზღუდის კარებსა და დაფიქრებით გადმოჰყურებდა მწვანე დაფენილს მთისა კალთებსა მზე გადახრილი ჯერ კიდევ სრულად მთისა გადაღმარდა სულიყო და მთის წვერზეთ ვით ცეცხლის ბორბალი ირგვლივ სხივ გაშლით ანთებული იყო ცისა ლაჟვარდი ვით ნაკვარჩხალი წითლად და ყვითლად მზისგან ხუოდა და გამსჭვალული მისი ღრუბელი შორს ათასფერად სხივებში ხრთოდა ამოუბიწო დიადის ხილვით წარტყვევნილ იქნა განყენებული და ვით ცხოველს ხატს ღვთის დიდებისას შესქერდა მზესა განცვიფრებული უეცრად ასწყდა რამ ნიავქარი და ჰბერა კლდეთა ნაპრალ და მღვიმეთ და მყინვარი და ვითა ვეშაპი შავი ღრუბელი დაიძრა მძიმედ დაიძრა მძლავრი უზარმაზარი ცაზეთ განერთხო და გაიშალა და იქ თითქოს მტერს შეეჯახაო ჭექა ქუხილი დაიგრიალა შეირღა მთელი ცადა ქვეყანა იმა ჭექით და იმა ქუხილით ცაირია დაბნელდა უცებ და წამოვიდა სეტყვა შხუილით ქუხვა და ჭექა ელვა და სეტყვა არევდარევით ღრუბლების სრბოლა ქართა აწგრიგლად რადმეთ ქცეულთა ზარით და სათქით კლდეებში ქროლა ესე ყოველნი ერთად რეულნი გვამდნენ ცითვლენილს რისხვას ღვთისასა თითქო ღმერთის ჯის ქვეყანას სოდვილს დღეს მას საშინელს გამკითხვისას ამ დროს ის მწირის სენაკში იყო ცრემლით ალტობდა ღვთისმშობლის ხატსა და ხელაპყრობით ევედრებოდა წაწყმედისაგან ქვეყნის ახსნას